საქართველოში სტუმრობისას რაღაც ჯადოსნური იგრძნო და გადაწყვიტა მისი მეორე კოლექციის ფოტოსესია სწორედ ჩვენს ქვეყანაში მოიწყო. სამკაულების დიზაინერი ნურ შამა თვლის, რომ ქართველი ქალები განსაკუთრებული სილამაზით გამოირჩევიან და ამჯერად იმიჯ ცენტრის მოდელ ანასტასია იგონინას მისი ახალი კოლექციიდან სამკაულები მოარგო. ლოკაციად ლისის ტბაში არჩია, მისი იდეების განხორციელება კი ირაკლი პირველს სთხოვა. მოკლედ, ნურ შამას ახალ კოლექციას სამეული ჰქვია და ის 18 კარატიანი ოქროთია შექმნილი და წარმოდგენილია როგორც ყვითელი, ასევე ვარდისფერი და თეთრი ოქროს ვარიაციებით. ეს ლოკაცია იმის საშუალებას გაძლევს, რომ თავისუფლება უკეთ შეიგრძნო. ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომ გადავწყვეტე ფოტო გადაღება საქართველოში, არის ის, რომ ქართველი ქალები განსაკუთრებული სილამაზის მატარებლები არიან. ჩემი კოლექცია კი ყველა რასის ადამიანისთვის არის შექმნილი და ბედნიერი ვიქნები, თუ მას ტოპ სამკაულების ბრენდის გვერდით ვნახავ. კოლექცია სამეულის წარდგენა აპრილის თვეშია დაგეგმილი, რადგან ეს თვე ჩემთვის გაზაფხულის დაბადებაა და ერთი სული მაქვს ქართველებმა ჩემი ნამუშევრების შეაფასონ და შეიძინონ ჩემს ონლაინ ვებსაიტზე. ალბათ გაგიჩნდათ კითხვა, თუ რატომ ჰქვია მის ახალ კოლექციას სამეული. დიზაინერი ამბობს, რომ ციფრი 3 მისთვის სრულყოფილებასთან ასოცირდება. აღმოჩნდა, რომ ნურ შამაც სწორედ 3 რიცხვშია დაბადებული. ფიქრობს, რომ თბილისი საუკეთესო ლოკაცია მისი ახალი კოლექციის წარსადგენად. სამეულში მას გამოყენებული აქვს მარგალიტისა და ბრილიანტის თვლები. ეს ორი ქვა კი მისი აზრით ცალ-ცალკე შეიძლება სხვადასხვა რამეს გამოხატავდეს, თუმცა მათი კოლაბორაციით ძალიან ნაზ და ლურ შერწყმას ვიღებთ. თანეს პოტატურად დაიგეგმა ეს გადაღება. ცოტა ამინდია ცივი, მაგრამ კარგად მინდის ყველაფერი და კოლექციას რაც შეეხება, საკმაოდ ნაზი, ესეთ მინიმალისტური კოლექცია, ქალური. მეოცნებე წარმოსახვის უნარის მქონე, კრეატიული და თავისუფალი მანდილოსნებისთვის შექმნილი კოლექციის წარდგენა აპრილის თვეშია დაგეგმილი. აქვე კი შეგახსენებთ, რომ ნურ შამას ახალი კოლექცია უკვე მოირგო იმიჯ ცენტრის მოდელმა ანასტასია იგონინამ.